სხვა ამბების შესახებ ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირებამდე ერთი დღით ადრე პარლამენტის საკომიტეტო განხილვები დაიწყო. დღეს დოკუმენტზე ყველა კომიტეტი იმსჯელებს. მაია ფანჯიკიძე იქნება მთავარი მომხსენებელი 18 ივნისს პარლამენტის რიგგარეშე სესიაზე. თორნიკე ხურციძე ჩაგორთება დეტალებით პირდაპირ ეთერში. თორნიკე, გისმენთ. ასოცირების ხელშეკრულების საკომიტეტო განხილვა პარლამენტში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. საგარეო საქმეთა მინისტრი წარს გამოხსენებით დეპუტატების წინაშე მაია ფანჯიკიძემ ხელშეკრულების ძირითადი პრინციპების შესახებ ისაუბრა. მმართველ გუნდში დოკუმენტის მნიშვნელობაზე საუბრობენ. საპარლამენტო უმცირესობაში კი ეს გამოთქვამენ, რამდენად მოახერხებს ქვეყანა ეკისრი ვალდებულებების შესრულებას. რატიფიცირების შემდეგ ორშაბათს მე მივემგზავრები ბრიუსელში აღმოსავლეთ პარტნიორობის მინისტერიალზე. იქნება 28 წევრი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი და 6 ქვეყნის მოწვეული მინისტრი და მე ჩავიტან რატიფიკაციის სიგელს. პირველ რიგში დასრულდება ამითი პროცედურები. დროებითი გამოყენება ხელშეკრულების დაიწყება 1 სექტემბრიდან, ამოქმედდება დაახლოებით 80% ამ ხელშეკრულების და ეს პირველ რიგში ეხება ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების ამოქმედებას. ჩვენ არაერთხელ აგვიღვნიშნავს, რომ ეს არ არის მარტივი საკითხი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი შრომა იქნება გაწეული ამისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ წარმატებით გავივლით ამ პროცესს. ყველა მიმართულებით კანონის უზენაესობა, ეკონომიკური, სოციალური პროექტები, რომელიც არის პრიორიტეტები ჩვენი ქვეყნისთვის, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მინდა შეგახსენოთ, რომ ამ დოკუმენტზე მუშაობა 2010 წელს დაიწყო და ლომის წილი შესრულებული იყო წინა ხელისუფლების დროს. აი როგორ მოხდება იმპლემენტაცია განსაკუთრებით პოლიტიკურ სამართლებრივ სფეროებში, განსაკუთრებით დემოკრატიულობის ხარისხის ამაღლების თვალსაზრისით. ამაზე მე პირადად დიდი კითხვის ნიშნები მაქვს. ხვალინდა რიგგარეშე სხდომაზე კი, რომელზეც უნდა მოხდეს დოკუმენტის რატიფიცირება, ცნობილია, რომ მოწვეულ სტუმრებს შორის არ იმყოფება საქართველოს პრეზიდენტი. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ ეს არის მუშა შეხვედრა და გიორგი მარგველაშვილის დასწრება არ არის სავალდებულო, თუმცა უმრავლესობის დეპუტატი ლევან ბერძენიშვილი აღნიშნავს, რომ საკანონმდებლო ორგანოში გიორგი მარგველაშვილი მოწვევის გარეშეც უნდა მოვიდეს. მათ რატიფიკაცია გააკეთეს საგარეო საქმეთა მინისტრიც. მე არ ვიცი ახლა პროტოკოლი რას ამბობს ვინმის პატიჟებს, მაგრამ მე როდესაც მინდა თქვენთან მოვიდე სასიხალო ამბავზე, თქვენ დაპატიჟებას არ ველი ხოლმე და მე მაგალითად მოვიდოდი მაინც, იმიტომ რომ აქ ხდება ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, მაგრამ არ ვიცი ახლა პროტოკოლია თუ ვინმე სადმე წერია რომ თუ არ დაპატიჟებს არ უნდა მოვიდეს და რაღაცა მოუვა, ვერ გეტყვით. მართალი გითხრათ, ეს არ მგონია ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ უკვე შევეჩვიეთ, რომ მთავრობის მხრიდან ეს არის კაპრიზი და ეს არის სამწუხაროა, ეს არის არამხოლოდ მთავრობის კაპრიზი, არამედ იმ ადამიანისა, რომელიც არაფორმალურად მართავს მთავრობას, იმისი კაპრიზი არის და ეს ჭდილს აყენებს ამ დღესაც და იმ პროცესებსაც, რომლის მოსწრენი ჩვენ ვართ. ამ წუთებში კი ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის სხდომაზე სახალხო დამცველის ანგარიშის განხილვა მიმდინარეობს. სხვადასხვა სამინისტროს წარმომადგენლები უწყებების მიერ შესრულებული რეკომენდაციების შესახებ საუბრობენ. ანგარიში მოიცავს 2013 წელს მომხდარ ყველა მნიშვნელოვან მოვლენას, ყველა იმ საკითხს, რომელიც იყო აქტუალური გასული წლის განმავლობაში, ასევე მიმდინარე წლის დასაწყისში. მაშინ რა თქმა უნდა არის სფეროები, სადაც არის საუბარი, რომ არის გარკვეული პრობლემები, მათ შორის არის იგივე პენტენციალურ სისტემაში არსებულ მდგომარეობაზე, მართლმსაჯულებაში არსებულ მდგომარეობაზე საუბარი, ასევე არის რა თქმა უნდა საუბარი წინასწარი დაკავების დროს გარკვეულ დარღვევებზე. სახალხო დამცველის 2012 წლის ანგარიში იყო მოთხოვნები მის თაობაზე, რომ დევნილთა უფლებების დაცვის თვალსაზრისით მათთვის ბინების განაწილების პროცედურებში დამყარებული იყო წესრიგი. ჩვენს მიერ ყველა ეს მოთხოვნები სახალხო დამცველის ანგარიშთან დაკავშირებული ეს მდგომარეობით არის შესრულებული. სახალხო დამცველის რეკომენდაციები, ისევე როგორც არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციები ყურადღებით განიხილება და ბევრი რეკომენდაცია უკვე აქტუალურობა დაკარგა, იქნება გაუნდა რომ ჩვენ ძალიან სწრაფად გეგმაზომიერად მივყვებით იმ და მიზანი, რაც არის ჩვენი პატიმართოუფლებელი მდგომარეობის გამარჯვება, ეს ყოველდღიურად სახეზე გვაქვს.
ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირება კი როგორც უკვე გითხარით ხვალინდა რიგარე შესაძლებლობაზე მოხდება. სხდომას დაესწრება საქართველოს მთავრობა, პრემიერ-მინისტრი, მათ შორის უცხოელი სტუმრებიც, უცხოელ სტუმრებს შორის იქნება ევროკომისარი შტეფან ფულეც. მადლობა თორნიკე ხურციძე საუბრობ.